დაზიანებული ჭერი, სავარძლები და გათბობის სისტემა. ეს მხოლოდ ნაწილია იმ პრობლემებისა, რაც ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრში არსებობს. Როგორც თეატრის დირექტორი სულხან გოგოლაშვილი ამბობს, სპექტაკლები, რომლებიც საკმაოდ მაღალ ხარისხს ხსდებენ, მინიმალურ პირობებში მზადდება. მესხიშვილის თეატრის რეაბილიტაცია ბოლოს 2011 წელს ჩაუტარდა, რამაც გოგოლაშვილის თქმით რეალურად პირობები შენობაში კიდევ უფრო გააუარესა. კულტურის სამინისტრო მესხიშვილის თეატრის რეაბილიტაციისთვის საჭირო საპროექტო სამუშაოებზე ტენდერი უკვე გამოაცხადა. მთავარი პრობლემა არის გათბობა დარბაზში, სავარძლები და სახურავი, იმიტომ რომ ძლიერ წვიმის დროს წყალი ჩამოდის და აყურებელი წესი კომფორტულად არზის სავარძლებში, იმიტომ რომ ძალიან უხარისხოა და მიდის ძირს, ესეთი ასე ვთქვათ რემონტი ბრჭყალებში, თუ შეიძლება ითქვას, მივიღეთ 2011 წელს. თუმცა რა ვიცი, ჯერჯერობით მოლაპარაკებები გვაქვს სამინისტროსთან, ჩამოსული იყო ქალბატონი ნანა, ნახა კიდევ ერთხელ თეატრი, მოიხსენებათ მესხიშვილის თეატრი გახლავთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ნუსხაში შეყვანილი როგორც არქიტექტურული ძეგლი, ასე რომ სრული რეაბილიტაციისთვის მიმდინარეობს თანხების მოძიება. ჩვენი ვარაუდით ალბათ წელს უკვე რაღაც გვეცოდინება როდის, რანაირად და ასე შემდეგ. შევხედოთ, დაველოდოთ, პროექტი გამოცხადებულია, პროექტის ესე ბაზრის კვლევა ჩატარებული და უკვე სამა კომპანიამ გაიმარჯვა, მიიღო მონაწილეობა და ეხლა ამ სამ კომპანიიდან გადაწყვეტა, ვინ გააკეთებს პროექტს. პროექტის დასრულების შემდეგ ეცოდინება უკვე როდის მოხდება ამ ყველაფრის დაწყება.